ვინაი ჩამოვედით ქალა გორში, რათა ჩავატაროთ ქალა ბურთის უამრავი შეჯიბრი. ნაკრების ფორმები, ორიგინალი მაისტრები, საქართველოს ბანკიდან. რატომ კალათბურთი შეჯიბრი? ხო, იმიტომ რომ ტარდება სოფლიო ჩემპიონატი იაპონიაში და ჩვენი ნაკრების თავარი გენერალური სპონსორი არის საქართველოს ბანკი. ნამდვილად. ყველა ადამიანი, რომელიც ჩვენს შეჯიბრში გაიმარჯვებს, საქართველოს ბანკისგან დასაჩუქდება ეროვნული ნაკრების ოფიციალური მაისტური. მიკა, რა გვაქვს პირველი შეჯიბრი? პირველი შეჯიბრი გვაქვს კალათბურთი 3-3-ზე. ჩვენ გენერალურ ნაკრებს უნდა მოუგოს გორელმა ახალგაზრდებმა. თუ გინდა რომ გაიგო ადამიანი როგორ თამაშობს კალათბურთს, პირველ რიგში ფეხსაცმელზე უნდა დახედა და ბიჭები, მე მგონი, საკმაოდ სპორტულად გამოიყურებია. ბიჭო, პირველი ვეტახება გვინდა? აი, აი. ხო, წავაგე პირველი. წავა. წავიდა! განთამაშებელი ხარ? არა, ხან ისე ხან ეს. იგუშ, იგუშ, პასი. მე, პასი, პასი. ა. იგუშ, პასი, პასი. And Rashid from long range. Oh! Oh! Yes! Yes! Stop it! Stop it! ადი, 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 ფართოს მე ვარ. რაო? აუ, ხა. 4-2, არა. გადადი, გადადი. მიდი შენ. ნუ სასში. გადადი, შოკას. გასკი. აუ. გასკი. Come, Mr. Oh, Vidi. Ah, Bobby. Ara, va. Bola tua, ha? Kuga. Ah, sure. Hosti. Ah! Vale, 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 vale. Ukinida, kaka, ukinida. მაგარი შედეგი დავდეს. ხალხი პროფესიონალები არიან და 5-4. რა ვიცი, მოთონიკე, მაგერ. მეორე დითამაშა და 2-2-3 ან ჩააგე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ მოინდომებ რა. იმიტომ რომ ვარჯიში არც ერთი არ ჩამიგდა. 2-2 სამქულიერი დავაფიქსე. ბიჭებმა, როგორც დაპირების შესაბამისად მიიღეს ნაკრების ფორმები, ორიგინალი მაისტრები, დაიმსახურეს ნამდვილად. შემდეგი, გაიხარეს. აბა თქვენის მადლობა, დაბა. ერეკლე. უახლო, 5-ამდეა და წარმატებებს გისურვებთ. მე უფა. სამო. ეგრე, იტოლე. ეგრე. ვაცა. ე. დაუფა, დავიღალე. გუგო. შედი, შედი. ვაიმე. ეს ამოჭერით რა. გაიმარჯო, მაგრამ რის ხარზე? ეს
ახლა იქნება 3-მდე, მეთამაშები ბიჭებს, ახალგაზრდებს. ხო, დაუდექი ხოლმე იმაზე, გლოქსოდე, ამიტომ. ხო, ბურთელები არიან, გუგა. დაუდე. ბიჭო, რა? არ უხარე? არ უღალე რა. მოდი, რა ხეს თამაში. და ვირო კალათ ბურთელები არიან ბიჭი. აი, აი. აა. ოხე, ბლოკი და. ჰა. აი ბიჭი. აი. აი ამასთან მე რატო ვარ ამის რაზია აი რატო დამოყევი ბავშვი იქით გაყევი აი ეგრე აი ეგრე გაყევი მე ვარა ბიჭებს დამსახურებულად აბსოლუტურად დამსახურებულად გადაეცა საქართველოს ნაკრების ფორმები საქართველოს ბანკისგან გაიხარეთ და აბა მეორე სტეჯი გვაქვს ძალიან საინტერესო. ორი მოთამაშე შეიძლება ერთმანეთს. ერთ ექნება X-ი, მეორეს ექნება რგოლი. მონაწილის მიზანია რა შეიძლება ბევრი ბურთი ჩააგდოს ფარში და შესაბამისი კომბინაცია ააწყოს შესაბამისი ნიშნი. მე მგონი ყველა მიჩის ეგ თამაში. ძალიან მარტივია. თუ მატჩი დამთავრდება ფრედ, ორივე მონაწილე იქნება დამარცხებული და მოვა შემდეგი ორი მოთამაშე. ნიკა და ლუკა მოკლეთ მონაწილეები 1-2 წავიდა. ოპა! პირველი ლუკამ ჩააგდო. ვაუ რა, ჩაჩაკე ისროლეთ, ხო? ძალიან საინტერესო ბრძოლა. ცოტა რბილად ესროლე, რბილად, აი ეს. ოპა, მეორე. დაიხარა ლუკა? ვაიმე, ცოტა დაკნა. რა ქვია გამახსენე? ნიკა ვახ ჩემსახელო გადამო, ყოჩა, სტორი გათვლა იყო. ხაზის იქით, ორი არ ჩაგე. ჩააგდო ორი თორი. ნიკა ისევ მეორე ჩააგდო, უკვე შეიძლება წინ გაიწრას. ბრავო ლუკა, ყოჩა. ედა აი ესა გონების თამაშიც არის ეს ყველაფერი ამიტომ ძალიან საინტერესო აა გაიგო ბრავო მოუგო გამოიგო მაგარი თამაში იყო ძმებო ძალიან რა მართლა შენ გამოგეცავ ვინ არის გვარად მამუკელასვილი ბრავო ბრავო სანდრო მაგარი კაცია მოგიქხვა სანდროს დიდი სიყვარული სანდრო როგორ ხარ ძმაო მაგარი ხარ და მაგას დაკმესაც აკეთებ გაიხარე გამარჯობა ჩვენი შემდეგი მონაწილეები დემეტრე თავდადებული და რომა. რომა ფხილავზე, გაიხარეთ ბიჭო. დავიდა! ეგრევე, აიდე გათანეს შეუშალე ხელი. რომა ფათაშორის. კარგად ისწრის რა დემეტრე, კარგად ისწრის აშკარად და პირველი შუაში რომა მიქვა ჩააგდო. ბრავო რომა! ბრავო, ბრავო დემეტრე და არ მომწონს. მაგრამ მიქვა რომამ და ასვაზე მოდან. ბრავო! ახლა აი ეგ არის. იქ უნდა დავდო სამ არ გეტყვი, კი ბატონო სწორია. Mind game ეს არის მთელი მუღამი ამ ყოველთვის. მაგარი ხარ რა. დაი! მამაია. მეგობრო მამ გაიმარჯვა. მიოცავ ძმაო. დაი. მადლობა შეიძლება კარგად ისწრებს და მაგარი ჯახი იყო, მაგარი. აი ესეთ გენიალური გოგონები შემოგვერთდნენ. სახელი როგორ გითხრათ? ლიზი? ინა. ძალიან საცემოა. 1-2 წავიდა. მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს ეს თამაში საკმაოდ დიდხანს გაგრძელდება. ბურთი გადმოუკრი. ოპა, 1. თუმცა აი ლიზამ ხო? კი ბატონო, აიცია და ფუას. აია, კაია, კაია. ვაინე. ბურჩი, სუჩი, ბურჩი მოთავსო. ოპა. ბრავო. ოპა. ბრავო. ბა! გამწოხაროდ აქ დასულდა სეჯიბი, რომელი სპორტსმენი მოგწონთ ყველაზე მეტად? ანდრონიკაშვილი, იმიტომ რომ ველოდი ამ პასუხს, იმიტომ რომ ყველაზე სიმპათიური ბიჭია და შესაბამისად ანდრონიკაშვილის მაისური მიიღო ინამ. გაიხარეთ, წარმატებები, სასიამოვნო იყო, გაიზარდეთ და ყოველფერი. ასური კაცები, სახელები რა? გიორგი.
გიო და გიო ძალიან საინტერესოა, იმედია ფრედ ამთავრდება ეს თამაში. გაიხარით. წავიდა. გადიშვი ბიჭო. აა, ხაზი სიკით რა გადახო. ხაზი სიკით. ნელა და ნახდიჯობია დამიჯო. ეპა. ბრავო, პირველი გიო მოთანდა და დადო. ო, გიო. ადი, ადი, მიაგარე. ბიჭო. ორივე ჩააგდო. ხაზი უკან. ოიმე. გოგა ბიტაძე, ბრავო. შემოგევლ, 3-5 რა ისტი რა, აი ესეთი კაცია რა. ამი დავასრულოთ ეს ჩელენჯი და გადავიდეთ შემდეგ შეჯიბრზე. გვაქვს 4 უცნაური ნივთი, 1 ბურთი. მოთამაშის მიზანია რა შეიძლება მეტი ბურთი ჩააგდოს. სამი საუკეთესო მიიღებს საჩუქრებს. დაიწყე. ბრავო! 16 უნდა ჩააგდო. აი აი, არაუშავს. დავიდა. მიდი, მიდი ეგეც. არაუშავს? ახლოს იყო? აი, ერთი ქულა. შეჯერობით ერთი ქულით ლიდერობს გოგონა, რომელმაც 16 ჩააგდო. ორი თუ ჩააგდო, უკვე ფავორიტი ხარ. აბა. აცდა, შემდეგ და გავიდა სუკანა. აი, ეთყობა რომ ბურთით არის ნავარჯიშები და არა ფეხსაცმელი. ახლოს იყო? აბა! არა, ერთი ქულა. ეს რა кай ბოტასია, დავიტოვოთ ის. დავიდა. ვაიმე. აბა! ფეხსაცმელი არის. პორტოხალი არის. ფავორიტი გამოიკვეთა. და პორტოხალი? არა, არა. ბრავო! ეს არ არის ისრო. მე რა, ბუშტი ჩააგდე რა. ხო, რა. აი, ფშილები არ უნდა მოგეჭირა. იგარი. გასკდა. აბა. არა უსავს. აი, აი. აი! ვაიმე! არა უშავს. მოპარეს ბურთი ამაკი. აჰ. აქ არა, სხვა სტადიონზე იყო. ამ кай კაც ბურთი მოპარეს, კალად ბურთელია და უბორთოთ ვერ დავტოვებდით და ეს ბურთი შენი. აბა შენის. დავა. აბა ჰე, შიგარი. სამიანი არის ფავორიტი და დანარჩენი ორ ბურთიანები შეუერთდებიან გამარჯვებულს. წავიდა საბასი მედი მაგ, თორე გავათენი აქ. ერთი და ერთი და პორტოხალი მოწოდა. ფეხსაცმელი ყველაზე მარტივია. ყველაზე ხშირად ვარ დნადი. აიმე. ბურთი რა და დაამთავრე. ბურთი. თავარდა, თავარდა ეს. აი ამას არ ველოდი. იქ დაესო, იქ არის მავთული პატარა. უფრო მეტი წყალი თუ ჩაესხა ვიდრე გადაიქცა, ეს ბურთი უნდა ჩაითვალოს. არა, ჩაითვალოს მე, ჩემს უნდა ჩაითვალოს. ბრავო. სუნი არა აქ, მაგას გეტყვი. დანარჩენი შენია. აიმე ახლოს. ანუ ჩაგდება გვინდა, არა გატეხვა. ქემოდან ეს როლი ესეჯობია, ეგრე. კარგი ხარ. დავიდა. ერთიდან ერთი. არა, არა, ნელა არის ხარ. ჩააწე, კარგია. ბრავო. აი ჩაწობილი ბურთი ყოველთვის ვარდება. ბრავო. ეგრე რა. გიო, ჩავთ მაისურებს, თქვენ მართლა კარგად ისურვით ნებისმიერ ნივთს. მოკლედ, საქართველოს ბანკიდან თქვენ გადმოგეცათ ეს სამი ბრწყინვალე ფორმა. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. პატარა აპლოდისმენტების სახლებით. მადლობა. ახე, რამდენი ვარ? ხელი გორია ხავარ. მადლობა გორშო, გვიმასპინძ რა ამ მოედანზე. და არ დაგავიწყეთ საქართველოს კალათბურთის ნაკრების მთავარი სპონსორი არის საქართველოს ბანკი. დიდი მადლობა. წარმატება უშმოთ საქართველოს ნაკრებს და ჩემპიონატებს. აქ ხომ